გორში ამერიკის დღეებს ეიმობენ ამ დრომდე სტალინის სკვერში გრანდიოზული კონცერტი მიმდინარეობს, რომელშიც მონაწილეობას ამერიკული ჰიპ-ჰოპის ჯგუფის მოცეკვავეები იღებენ. მაყურებლის წინაშე გასასვლელად ემზადება მაიამიდან სპეციალურად ამერიკის დღეებისათვის მოწვეული ჯგუფი Danger Flow. ამერიკის დღეების აღნიშვნა საქართველოში ზუგდიდიდან დაიწყო და ხვალ თბილისში დასრულდება. ახლა კი ვნახოთ რეპორტაჟი იმის შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობდა დღეს გორში ამერიკის დღეებისადმი მიძღვნილი ღონისძიებები. ამერიკის დღეებთან დაკავშირებით ღონისძიებები სტალინის პარკში დღეს მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. 10-მდე არასამთავრობო ორგანიზაციამ საინფორმაციო გამოფენა გაყიდვა გამართა. მოსახლეობას ადგილზე შეეძლო ინფორმაცია მიეღო ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მიერ დაფინანსებული განათლების, დემოკრატიის, განვითარების, ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობის და ენერგეტიკის პროექტების შესახებ. დღეს წარმოვადგენ სხვადასხვა უნივერსიტეტებს ამერიკის, ასევე ევროპის და ჩვენს პარტნიორ უნივერსიტეტებს, რომლებთანაც გვაქვს ხელშეკრულება გაფორმებული და მათი ოფიციალური წარმომადგენლები საქართველოში და თუ ვინმე სურს სწავლის გაგრძელება, შეუძლია მოვიდეს ჩვენთან, ჩვენ აუხსნით დავეხმარებთ შესაბამისი უნივერსიტეტების შერჩევაში. ამერიკის დღეებთან დაკავშირებით წარმოდგენილი გვაქვს ნატურალური თაფლი. ყვავილის მტვერი, ეს არის ყვავილის მტვერი, რომელიც გამოიყენება სამკურნალოდ. მობილი არის ამერიკის საელჩოს დაფინანსებული პროგრამა, ეს არის ბიბლიოთეკა ბორბლებზე, რომელიც დევნილთა 4 დასახლებაში დადის ცხეთამთიანეთის რაიონში. ბუქმობილში აქ მოსულ სტუმარს შეუძლია გაეცნოს და ნახოს უამრავი წიგნები, მასალები, DVD, მულტფილმები და მეტი გაიგოს ამერიკული კულტურისა და წესჩვეულებების შესახებ. დღეს ვიცით, რომ ამერიკის დღეები არის, დღეს დაიწყო ესე ვიცი მე და აი ამ დღესთან დაკავშირებით ღონისძიება გაიმართა აქ გორში. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ არის სხვადასხვა ბუკლეტები, სადაც შეიძლება გავეცნოთ სხვადასხვა ინფორმაციას ამერიკასთან დაკავშირებით და ჩვენც ესე ჩართულები ვართ უსმენთ მუსიკას, საინტერესოა ყველაფერი. მე მივესალმები ყველა ჩვენი მეგობრარი ქვეყნის მიერ და საელჩოების მიერ გამართულ გავსახსიებს. ამერიკის საელჩო ბევრი წლის განმავლობაში აკეთებს ძალიან დიდ საქმეს ჩვენი ქვეყნისთვის. უამრავ ახალგაზრდას უსარგებლია მათი დახმარებით, ეს იქნება განათლების სფერო, იქნება რაღაც სამოქალაქო ინიციატივები. ამერიკის საელჩოს დახმარებით მოდის ძალიან ბევრი აურაცხილი, ძალიან ბევრი ასეთი პროექტი და მე დღეს ჩამოვედი სპეციალურად ამისთვის, იმიტომ რომ ხა გორში არ ჩამოსულიყავი, როცა ასე რაღაც ხდება, არ შეიძლება. ამერიკის დღეებისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს ამერიკის შეერთებული შტატების საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში რიჩარდ ნორლანდი და კულტურის ატაშე დაესწრო. ელჩმა საინფორმაციო გამოფენები დაათვალიერა და საზოგადოებას გაესაუბრა. ჩვენ ვსტუმრობთ ამერიკულ დღეებს გორში. ეს არის ძალიან კარგი ღონისძიება. ჩვენ ამერიკულ დღეებს მთელი ქვეყნის მასშტაბით ვაწყობთ. ზუგდიდში, ახალციხეში, თბილისში. დღეს ჩვენ შიდა ქართლში ვართ, კერძოდ კი გორში. მსგავსი ღონისძიებები ხელს შეუწყობს საქართველოს და ამერიკას შორის კარგი ურთიერთობების ჩამოყალიბებას. მე ბედნიერი ვარ, რომ ვიმყოფები საქართველოში. ხედავთ, რომ დღეს ძალიან ბევრი ადამიანია გამოსული და ამისთვის დიდი მადლობა ღონისძიების ორგანიზატორებს. ძალიან მადლობელი ვარ, რომ გორში ვართ, იმიტომ რომ ეს ადგილი ძალიან მნიშვნელოვანი არის საქართველოში. ძალიან მადლობელი ვარ, მინდა გადავუხადო გორის მერიას, შიდა ქართლის გამგეობას და ეს ფესტივალი რა არის ზუსტად? ეს არის ხალხისთვის კონცერტები არის, მუსიკა არის, ცეკვა არის, ინფორმაცია არის. ალბათ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის. ამერიკის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება დღის ბოლოს კონცერტით დასრულდა, რომელშიც მონაწილეობა ამერიკელმა ჰიპ-ჰოპ ბენდის მოცეკვავეებმა მიიღეს. ღონისძიებები გორის მსგავსად საქართველოს 3 ქალაქშიც გაიმართა.